მინესტის სამინისტროს შემოსავლების სამსახური დისტანციური სერვისების გამოყენების წახალისების სტრატეგიის მიხედვით მუშაობას აგრძელებს და 13 მარტიდან ისანი სამგურის სერვის ცენტრი გადამხდელებს აღარ მოემსახურება. Მომსახურებების გაციფრულება შემოსავლების სამსახურის ელექტრონული სერვისების განვითარების 2019-2020 წლების, ასევე 2021-24 წლის სტრატეგიის და 2023 წლის სამოქმედო გეგმის ნაწილი არის და ეს პირველი ეტაპი ნამდვილად არ გახლავთ. თავად უწყებაში განმარტავენ, რომ ელექტრონული სერვისების მოხმარების მაჩვენებელი 86% არის გაზრდილი. Ელექტრონული სერვისების მომხმარებელთან და ინტენსივობის ზრდასთან ერთად რამდენად გაიზარდა ეფექტიანობა. Ამ დეტალებზე სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ და სტუდიაში ლევანტ გებუაძე, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მომსახურების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო ლევანტ. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მოწვევისათვის. სიახლით დავიწყოთ, რომელიც 13 მარტიდან ამოქმედება. ალბათ ვინც აქტიურად იყო ამ სერვის ცენტრის სტუმარი, მათთვის უნდა იყოს ეს პირველ რიგში გზავნილი, რომ ამ სერვის ცენტრს იმ მომსახურებებს რომ უცებ აკითხავდნენ, აღარ უნდა მიაკითხონ, რატომ და რა არის ალტერნატივა ეს განმარტოთ. სწორედ ბრძანდებით კი ბატონო, 13 მარტიდან დედაქალაქში ნაცვლად ორი სერვის ცენტრისა მომსახურების სერვის ცენტრისა მომსახურებას განაგრძობს, მხოლოდ ერთი სერვის ცენტრი მდებარე სარაჯიშვილის ნომერ 1-ში. რაც შეეხება ინფორმირებულობას, რა თქმა უნდა, ინფორმაციას ვაწვდით ყველას და აქტიური კამპანია მიმდინარეობს. Am მიმართულებით შეთქმულები გვაქვს დაგზავნილი ყველა გადასახადის განამტკიცებთან და ინფორმაციას ასევე შემდგომშიც აქტიურად მივასწრებთ, მაგრამ რა უძღოდა ამას? კი, თავარი არის ის, რომ რატო იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. Როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის არაერთი წლის შედეგი და შემოსავლების სამსახურის ძირითადი მიმართულება და სტრატეგიული მიმართულება არის დისტანციური სერვისების განვითარება და იმან რომ დისტანციური სერვისების მომხმარებელი გახდა გადახსნარის განხდელების არანაკლებ 90%, მიგვაღებინა გადაწყვეტილება, რომ დედაქალაქში ნაცვლად ორისა ერთ სერვის ცენტრი საკმარისი იყო, იმიტომ რომ ეს უკვე ვიზიტორებზეც აისახა, შემცირებულია ნაკადი მომსწრელის, უშუალო მომსწრელის ჩვენ სერვის ცენტრში და შესაბამისად აქედან გამომდინარე ხალხის როლში აღარ იყო შემოსავლების სამსახური, აქ უკვე დაინახეთ, რომ საჭიროება აღარ დადგა. დიახ, რა თქმა უნდა, აქ იყო, რომ საჭიროება აღარ იყო უკვე უშუალოდ ორი სერვის ცენტრის დედაქალაქში არსებობისა. ამიტომ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება, რომ ნაცვლად ორისა დარჩენილიყო ერთი სერვის ცენტრი, ხოლო რაც შეეხება იმ სერვისის თანამშრომლებს, რომელიც 13 მარტიდან მოქმედება, ისინი ჩვეულებრივ გადაკვალიფიცირდებიან და დასაკვდებიან შემოსავლების სამსახურის მომსახურების დეპარტამენტის სხვადასხვა მიმართულებებს. ნიშნავს თუ არა ეს დასტურს და იმავდროულად არის თუ არა ამ დასტურის აღიარება ახალი ვებგვერდი? Რა თქმა უნდა, შემოსავლების სამსახურიდან და გადასახადის გადამხდელების მეწარმეების მიუხედავად გრადაციისა, ბატონ ლევანტ, გადასვლა ციფრულ ურთიერთობაზე, რაც თქვათ ორთავანი რა, იყო გარკვეულწილად პრობლემა, იყო მენტალური პრობლემაც, მაგრამ არის თუ არა ეს გადალახული? Არის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის გადალახული და განსაკუთრებით აი პანდემიის პერიოდებმაც ძალიან უბიძგა გადასახადის განამხდელებს გადასულიყვნენ დისტანციურ სერვისებზე. Გარდა ამისა, ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენს მიერ იქნა შემოღებული საფასო პოლიტიკა, რაც გულისხმობს, თუ გადასახადის გადამხდელი არ მიმართავს სერვის ცენტრს ვიზიტით, უშუალო ვიზიტით, არამედ თავისი პორტალიდან ელექტრონული განცხადების საფუძველზე თვითონვე მოითხოვს ამ სერვისს ელექტრონულად, ჩვენ საფასურს არ უნახევრებთ, ან საერთოდ უმცირებთ. შესაბამისად, ეს იყო დიდი ბიძგი იმისათვის და სტიმული, რომ მომხმარებლები უფრო ელექტრონულ სერვისისკენ გადასულიყვნენ მომხმარებისკენ და სახესაც გვაქვს. მე მახსოვს, ჩვენ გვისაუბრიეთ ამ თემაზე, რომ თვითონ თქვენ თქვით, რომ ჩვენ ვართ პროაქტიულები, რომ რაღაცა ფორმით მათ შევუქმნათ გარემოება, რომ გადადგან ეს ნაბიჯი და გაციფრონ, მაგრამ ძალიან საინტერესოა ის, რაც აი რამდენიმე წუთის წინ აღნიშნეთ, რომ დღეს უკვე საჭიროება აღარ არის. რამდენად დაინახა მომხმარებელმა, ესეც ერთ-ერთი დასტურია ალბათ წინსწრებად ჩემი კითხვისა, მომხმარებელმა გაციფრულების ეფექტიანობა და რამდენად ეფექტურად იყენებენ ამ ყველაფერს. სერვისი ავედით უკვე ბატონ ლევანტ 450-ს გადავაჭარბებთ უკვე, რასაც ჩვენ ელექტრონულ სერვისებს ანუ განცხადებების ხრი ვაწვდით სხვადასხვა განცხადებებს. იქნება ეს საგადასახადო თუ საბაჟო მიმართულებით, არა აქვს მნიშვნელობა. ორი რამდენად არიან დამოკიდებული მომხმარებლები, მე სატელეფონო ზარზე ონლაინ კონსულტაციას და ასე შემდეგ, რამდენად ჭირდებათ ინსტრუქტაჟი დღეს, რამდენ პროცენტს ჭირდება, როცა ამ მომსახურებას უკვე დისტანციურად იღებს? Როგორც აღვნიშნეთ, რა თქმა უნდა, დახმარება სჭირდებათ და ჩვენ ვაწვდით სხვადასხვა დახმარებას, იქნება სატელეფონო ცენტრის მეშვეობით, ონლაინ ჩატის მეშვეობით, იქნება თუ ვიდეო ინსტრუქციები, რომელიც ჩვენ ვებგვერდზე არის განთავსებული და ეს ინფორმაცია და ეს წყაროები მათთვის ხელმისაწვდომია მარტივად. Web-gurdi uzdautxishvidzis rejimshe uzlat isargeblanda instruksiyabit ძალიან მარტივი მოკლე ინსტრუქციები გვაქვს თუ როგორ უნდა ისარგებლონ, როგორ უნდა გავაკეთონ განაცხადი ამა თუ იმ საკითხზე იქნება საგადასახადო თუ საბაჟო მიმართულებით. და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არ არის ერთი წლის შედეგი, ეს არის უკვე წლების, დაგროვილი წლების შედეგი და როგორც აღნიშნეთ 2019-20 წლების და 21-24 წლების სტრატეგია ამას ითვალისწინებს ამ მიმართულების კიდევ უფრო წახალისებას და ამან მოიტანა იქამდე რომ 450-ზე განცხადება გავა ელექტრონულად და გვაქვს თითქმის ნებისმიერი ყველა, აი რაც კი შესაძლებელია განახტალს დააჭერდეს ელექტრონული ფორმატით. Ამ სერვისის ელექტრონული ფორმატი მოგმართოს ელექტრონული ფორმატით, მიიღებს დროშიც, ნაკლებ დროშიც მიიღებს. Საფასური მომსახურების ან გაუნახევრდება, ან საერთოდ არ მოუწევს გადახდა. და რა თქმა უნდა, ხარისხს რომ მიუბრუნდეთ. ხარისხზეც ასახული არის, იმიტომ რომ როდესაც მომხმარებელი ელექტრონულად ვერ ღებულობს ამა თუ იმ ხარისხს ვერ მიაღწევ 86-86%-ს, ხო, რომ არიან მომხმარებლები ელექტრონულ სერვისების თუნ დობა არ აქვს, თუ ხარისხი არ აქვს, ვერ ახვალ ვერც 86%-ზე და ვერც 90%-ზე ვერ ახვალ. ბატონო, ჩატი ადრე არსებობდა, წინა ვერსიაში ვერ ვიხსენებ, უფრო ზუსტად არის ჩატი. ჩატი დანერგვილი ქონდა, ახალი დანერგვილი ქონდა, გავაძლიერეთ ჩვენ. იყო, უბრალოდ ეხა ტექნოლოგიურად დაიხვეწა თუ? კი ბატონო, დაიხვეწა ტექნოლოგიურად, არის შესაძლებელი სხვადასხვა ჩატის მეშვეობით ლინკების და ინსტრუქციების მიწოდება, ვიყავით შეზღუდული ფორმატში, მხოლოდ მიმოწერით შემოვიფარგლებოდით, ეხლა შეგვიძლია ასევე მასალებიც მივაწოდოთ, საჭირო ინსტრუქციები მეთოდური მითითებები, ლინკები და უბრალოდ ამ მიმართულებით გავაძლიერე და კიდევ უფრო გაძლიერდება. Კარგი და ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთხელ უთხრათ ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომ ისანი სამგორის მოქალაქეთა მომსახურების სერვის ცენტრი უკვე 13 მარტიდან მოინიშნეთ, თუ შეიძლება ფიზიკურად აღარ მოგემსახურებათ, დარჩენილია მხოლოდ ერთი ფიზიკური სერვის ცენტრი დედაქალაქში. Ესე გადაწყვიტა შემოსავლების სამსახურმა, რომ ის სრულიად საკმარისია, საიმისოდ სარაჯიშვილის ქუჩაზე მდებარე, ბატონო, ნომერ 1-ში მდებარე და დანარჩენი ყველაფერი, ისედაც კარგი ტემპი არის და მაქსიმალურად ციფრულად და მიაკითხეთ RSG-ს, სადაც 452-მდე სერვისი ელექტრონულად გაგეწევათ, ეს დაზოგავს თქვენს დროს, თანხებს და დაზოგავს ჩვენს რესურსსაც. Maksimalor. Madlova Levant Gebovadzes, Pinasta სამინისტრო შემოსავლების სამსახურის მომსახურების დეპარტამენტის უფროს მოუძანებისთვის. Madlova, წარმატებები.